Ძალიან საინტერესო წამოწყება იუსტიციის სახლიდან და ჭოპორტიდან ამჟამად მობილური იუსტიციის სახლი, რომლის საშუალებითაც ყველა საჭირო სერვისის მიღება საცხოვრებელ სახლთან ახლოს შეგიძლიათ. აი უფრო მეც გავიგებთ ნინი ნაცრიშვილისგან. Შუადღე მშვიდობის ნინი. მოგესალმებით ნინი. აბა რას გულისხმობს მობილური სახლი გითხრათ. Შუადღე მშვიდობისა. Მე ახლა მიმყოფები დიახ მცხეთა მთიანეთის რეგიონში, სოფელ ჭოპორტში, სადაც დღეს დილიდან გამოჩნდა მობილური იუსტიციის სახლი, რომელიც აქტიურად ემსახურება ადგილობრივებს. იუსტიციის სახლი უკვე ერთი წელი აი ამ ინოვაციურ პროექტს ახორციელებს, რომლის მეშვეობითაც მაღალმთიან სოფლებსა და იუსტიციის სახლისგან მოშორებით მცხოვრებ ადამიანებს შეუძლიათ რომ მიიღონ ყველა საჭირო სერვისი საკუთარ საცხოვრებელთან ახლოს. Და ახლა ჩემთან ერთად იმყოფება ლაშა ლობჯანიძე, რომელიც არის იუსტიციის სახლის აღმასრულებელი ლებელ დირექტორი და რომელიც უფრო მეტ დეტალს მოგვაწვდის ამ თემასთან დაკავშირებით. ლაშა გამარჯობა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოდით პირველ რიგში მაყურებელს უთხრათ რა მომსახურებებზეა აქ საუბარი. Კი ბატონო, როგორც თქვენ მოგეხსენებათ, იუსტიციის სახლის ძირითადი ფუნქცია ეს არის საჯარო და კერძო სექტორის სერვისების ხელმისაწვდომობა მოსახლეობისათვის. სწორედ იუსტიციის სახლის, მობილური იუსტიციის სახლი, ეს არის ინოვაციური პროექტი, როგორც თქვენ ბრძანეთ, რომელიც დახმარებითად ჩვენ მოსახლეობასთან, მაღალმთიან მოსახლეობასთან მივდივართ სახლთან ახლოს და ფაქტიურად იუსტიციის სახლის ფილიალები თავისი 470-ზე მეტი სერვისით მოსახლეობასთან მიდის მათ საცხოვრებელ სახლთან. საინტერესოა, რამდენ რეგიონში გადაადგილდება ამ ეტაპზე მობილური იუსტიციის სახლი. Mobilul justiției sahlis proiect de dahlov de etițele sunt daiți. Oda justiției ministris mi-a găcat ebul inițiativ. Dan Zalian Mokledroși, ce nu dau pare, ce din regiuni, da octombrie zbolos, kide o damat evitorii automobil, da gumate varitat, da amate evitorii, da vor regiun, sa li zbolom de ucoe gadat spot iliada, mi-am din areu șescu dis procesi, da amate evitet meti automobil, trom ta cuca gavișlevit, sa cartul scola regiun, sta pactura ce nu vuzrunul cop, trom tel cu etnis teritoriaze, cola mosa hleobastan, tanabari helmisat tomba vuzrunul cop, სერვისების, რომელიც იუსტიციის სახლის ნებისმიერ ფილიალში დღესაც შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს მიიღოს. ლაშა, მოდით გვითხარით, თუ გაქვთ განსაზღვრული კონკრეტული დღეები, ანუ როგორ იგებს მოქალაქები, როგორ იგებენ, რომ რა დროს მივა ეს მობილური იუსტიციის სახლი მათ სოფლებში? კი ბატონო, მადლობა ამ კითხვისთვის. ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ ყველა მოქალაქემ წინასწარ იცის კონკრეტული დღე, როდის მიდის მის სოფელში მობილური იუსტიციის სახლი. მაგალითად, სამშაბათს არის ერთ სოფელში, ოთხ შაბათს მეორე სოფელში და ასე შემდეგ. ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ, რომ განსაკუთრებით სოფლად მცხოვრები მოქალაქეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ ქონდეთ მოკლე დროში შესაძლებლობა, რომ მიიღონ მისთვის საჭირო სერვისი. განსაკუთრებით აი მაგალითად თუ კახეთს ავიღებთ რთველის პერიოდში ან ნებისმიერ სხვა რეგიონში მოსავლის აღების დროს, რომ ეს არის ძალიან იმის გარდა, რომ მოქალაქე შეუძლია დაზოგოს ფინანსები რა ტრანსპორტირებაში და ასე შემდეგ, უნდა დახარჯოს ფილიალში მისასვლელად, შეზღუდულ დროში თავის სახლთან იღებს იმ სერვისს, რაც მას სჭირდება. და ეს არის, როგორც უკვე ავახსენე, ნებისმიერი სერვისი, რისი მიღებაც შეუძლია ჩვენს ფილიალებში. ეს იქნება პირადობის მოწმობის აღება, პასპორტის აღება, საკუთრების რეგისტრაცია, ნებისმიერი ტრანზაქცია, რაც დაკავშირებულია უძრავ ქონებასთან, და ნებისმიერი სხვა, რაც ჩვენს გვაქვს უკვე ფილიალებში. თუ გაქვთ კომუნიკაცია ადგილობრივებთან, რამდენად მოსწონთ ეს პროექტი? რა თქმა უნდა, სწორედ ადგილობრივი მოქალაქეების და ჩვენი დაახლოებით 30,000-ზე მეტ მოქალაქეს მომსახურებთ უკვე ერთი წლის განმავლობაში, და სხვადასხვა კვლევებმა გვიჩვენა, რომ საჭირო იყო ამ პროექტის გაფართოება. და სწორედ აქედან გამომდინარე გადაწყდა ზუსტად ის გეგმაგრაფიკის და დამატება ავტომობილების და ასე შემდეგ. მე ასე უნდა ვახსენო აუცილებლად ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართულობა, სწორედ მოსახლეობასთან ინფორმირების კუთხით, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ყველა არქივს წინასწარ გვაქვს გაცნობილი საჯაროდ გაცხადებული გეგმაგრაფიკის შესახებ, ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწორედ სოფლის სტუმებულების და მუნიციპალიტეტის მერების დახმარებით მოქალაქეებმა წინასწარ იციან იმ დღის შესახებ, როდის ეწევა სოფელში მობილური იუსტიციის სახლი. და რადგანაც მოდით ახლა ჩვენ მცხეთა-მთიანეთის რეგიონში ვიმყოფებით, რადგანაც აქვთ პირველი გაჩერება, გავიგეთ რომ არის ჭოპორტი, მოდით მაყურებელს მივაწოდოთ დეტალური ინფორმაცია, სად და როდის გამოჩნდება მობილური იუსტიციის სახლი. კი ბატონო, მობილური, ვინაიდან ჩვენ ვიმყოფებით მცხეთა-მთიანეთის რეგიონში, მე მოგახსენებთ, მაგალითად ჩვენ ორ შაბათობით ვართ სოფელ ჭოპორტში, მომდევნო ორ შაბათ შესაბამისად ვეწვევით სოფელ ჭოპორტს, სამ შაბათობით ვართ ხევსურ სოფელში, ოთხ შაბათობით ქვემო ნიჩბიში, ხუთ შაბათობით წეროვანში და პარასკევს სოფელ ანანურის მოსახლეობას ექნება შესაძლებლობა, რომ მიიღოს ჩვენი სერვისები. და ეს როგორც
უკვე მოგახსენეთ, მათ წინასწარ უკვე არიან ამ შესახებ ინფორმირებულები, თქვენ ახლა ხედავთ, რომ მოქალაქეების მხრიდან დაინტერესება საკმაოდ მაღალია და ისე გველოდებიან ხოლმე ამ ტერიტორიულ ერთეულებში ჩვენს მობილურ იუსტიციის სახლს და ჩვენ თანამშრომლებს. ძალიან დიდი მადლობა, მე დამემშვიდობები მაყურებელს და შეგახსენებთ, რომ მათთვისაც აქამდე ჭირდებოდათ კილომეტრების გავლა იმისათვის, რომ მიიღოთ სასურველი მომსახურება, დაელოდეთ, რადგან მობილური იუსტიციის სახლი ძალიან მალე გამოჩნდება თქვენ სახლებთან. Madlova, Nini, madlova, șen stumar, stălin confortul, da, mă s-o herhebeli, am bavie, ne-am tulat.